Da, ჩვენ კვლავ უბრუნდებით საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციას, სადაც აჰა. სააკაშვილის სკოლების და ბაღების ჩვენ დირექტორებს ხვდებოდა. ვარ. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს უკვე დასრულებული შეხვედრის დეტალებზე. ნოდარ, თუ გაარკვია, რითი დაასაჩუქრა სააკაშვილმა პედაგოგები? Diacritica, ce galogie tu dai, poți să ciucari romelis președinte, pa pedagogi, psa, sa gandam la tlebo, dați se bulebi, sa romat gandam la gada sa, si cobroșura parlamentis, ce sa hepa, hali parlamentis, romelis cuta și ce îndeba, da, a se vei co, erti botri, guino, romelis președinte, stavat președinte, sve na hepsi, co dați rulic, o să întoarce, a se guitres, pedagogi, mara ce hepa sa obris tema, tu razei sa obris președinte, am pedagogi, mada, sa catulus, piruel ma pirma, tu ramdenim, tkoin, sa nam signali ga iti șeba, da, tehnicul harvezam, da, tkoin, scaci, na, het, ramdenim, ari, da, tavi, tkoin, sa obastum, sa ramdenim, Colis director, ma ჩვენთან ისაუბრა და განაცხადა რომ ძირითადად საუბარი იყო ახალ საგამოცდო სისტემაზე, რომლის შესახებაც პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ ისაუბრა და ასევე საგანმანათლებლო სისტემის მომავალზე. Ეს იყო ძირითადი განხილვის თემები და მხოლოდ ამ ეს ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ და მოვისმინეთ პედაგოგებისგან. რაც შეეხება უკვე დაწყებამდე, თავად დაწყებამდე აქ იმყოფებოდა და უბრალოდ პრეზიდენტის რეზიდენციაში შევიდა მომღერალი ლელა წურწუმია, რომელმაც განაცხადა რომ ის ამ შეხვედრაზე არ იმყოფებოდა, თუმცა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში პრეზიდენტის ეზოდან ისმოდა ხმები ლელა წურწუმიას სიმღერისა. ნათია, ცერტის ჩატარდა რეზიდენციაში? Diahnatia concerti, chatar de rezidenția și nu am istmașit ce guzile, ce am holdat, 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 ce am